საქართველოს შეიარაღებული ძალების მეოთხე მექანიზებული ბრიგადის ასეული ავღანეთის გადამწყვეტი მხარდაჭერის მისიაში ჩართვისთვის ემზადება. ქართველი სამხედრო მოსამსახურეები სწავლებას გერმანიაში, ბაზა ვილდფლეკენზე და ჰამელსბურგზე გაივლიან. დღეს ასეულის პირველი ნაკადი გერმანიაში გაემგზავრა. მომავალი 5 თვის განმავლობაში ქართველი სამხედროები წვრთნას გერმანელი ინსტრუქტორების მეთვალყურეობის ქვეშ გაივლიან. სწავლების პროცესი რამდენიმე ეტაპისგან შედგება. მეოთხე ბრიგადის პირადი შემადგენლობა მიემგზავრება გერმანიაში, ქალაქ ჰამელბურგში, სადაც გერმანულ კოლეგებთან ერთად გაივლიან ხუთთვიან სწავლებას, რის შედეგადაც გერმანულ ქვეგანაყოფთან ერთად გააგრძელებენ ავღანეთში გადამწყვეტი მხარდაჭერის მისიაში მონაწილეობას. ჩვენ გავივლით ერთობლივ ჩვენ გერმანელ კოლეგებთან. მთლიანი კურსი შეიცავს სამ ფაზას, ეს არის ინდივიდუალური მომზადება, ოცეულის და ასეულის მომზადება. ამ ცნების დასრულების შემდეგ ჩვენ მივიღებთ მონაწილეობას სამშვიდობო მისიაში ავღანეთში, სადაც შევასრულებთ უსაფრთხოების ოპერაციებს.